მიხეილ სააკაშვილმა საირმე მოინახულა და განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერა. პრეზიდენტმა ყურადღება საქართველოს ტურისტული ზონების განვითარებაზე გაამახვილა. სააკაშვილის განცხადებით კეთდება ბორჯომი, ახალციხე, აბასთუმანი, წყალტუბო, სულორი, რაჭაში, შაორი და შოვი. ასევე უწერა. როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, ამით კურორტების რკალი შეიკრება. ქვეყნის პირველი პირის განცხადებით ეს ყველაფერი მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს. Вот, а ესე ვაკეთებთ ახლა სამ სულორს რავანში, წყალტუბოს, აბასთუმანს, სამტრედიაში ძალიან მაგარი ბალნეოლოგიური კურორტი, მე რო გზემოთავდივარ შაორი, შოვი, უწერა და როგორ კალი შეიკრება კურორტებს. თან ახედა გზედან ხოიც პირდაპირ გადადიხართ აბასთუმანში 15 კილომეტრი. ესეც სილამაზე შვეიცარიაში არ მინდა. ეხა მთავარია რომ მაგას ვეძახოთ, რომ ყველა ფენის ადამიანს რაღაცა, იმიტომ იმდე სხვადასხვა დონის სასწავლო და გაკეთებს, რომ ყველასთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ესეც ბორჯომიც, აბასთუმანიც, წყალტუბოც. ესე იგი ძველი დარჩა აქ საირმეში არარეფორმირებული მარტო ეს. ყველაფერი დანარჩენია 21 საუკუნე.